დავთა და გასახლების მინისტრი კი წყალტუბოში ყოფილ ელექტრომეურნეობის სანატორიუმში მცხოვრებ დენილ ოჯახებს ესტუმრა და მათ გაესაუბრა კობა სუბერენის თქმით დენილებს აღნიშნული ფართები დაუკანონდება და ოჯახების საჯარო რეესტრის საკუთრების დამადასტურებელ ამონაწერებს მიიღებენ ყოფილ ელექტრომეურნეობის სანატორიუმში აფაზეთიდან დენილი 23 ოჯახი ცხოვრობს 18 წლის განმავლობაში მათ წყალტუბოს ავარიულ შენობებში უწევდა ცხოვრება სამის დროს ორგანიზებით და გერმანიის რეკონსტრუქციის საგრადო ბანკის მხარდაჭერით ელექტრომეურნეობის სანატორიუმის სრული რეაბილიტაცია მოხდა და დემნილები ახალ საცხოვრებელში გადავიდნენ. გაურემონტეთ ეს ფართები და საკუთრებაში დაუკანონებთ დაახლოებით 1.5 წელში. ეს პროცესი გრძელდება, ყველა კომპაქტურ ობიექტს მოვიცავთ, ძალიან ბევრი ობიექტია ჯერ კიდევ გაუსაზრის მდგომარეობაში, სადაც კიდევ მოსაწესრიგებელია პრობლემები, მაგრამ ჩვენ ყველას მოვაწესრიგებთ. ჩვენ და საბედნიერო და ჩვენ და რა ვიცი გასახარად გადაწყდა რომ გააკეთებულიყო რეაბილიტაცია და გააკეთა რემონტი ძალიან კარგ დონეზე, აბსოლუტურად კარგ დონეზე. ყველა ადამიანი აქვს თავისი გარკვეული ბინა და კმაყოფილია ყველა.